კაცი, რომელიც ფიქრობს, რომ თაფლი საქართველოს ეკონომიკის აღორძინების ერთადერთი გამოსავალია. გორელი შალვა ცერცვაძე საქართველოს ხელისუფლებას რეკომენდაციებს აძლევს და მოუწოდებს მეფუტკრეობის განვითარებას ხელი შეუწყოს. ჩვენი ჟურნალისტი თაკუადვაძე დაინტერესდა ცერცვაძის ეკონომიკური განვითარების გეგმით. Gorelis Shalva Tsertsvadze meputkreobas 40 tselia mixveba. Ambobs rom Tapli sakartvelos ekonomikis ganvitarebis ertadeti gza. Misi vetkmit meputkreoba soplis meurnoobis qvelaze momgebiani dargia, radgan Taplisgan araerti produktsiis tsarmoebaa shesadzlebeli. Taplidan sheileba guinots imas saknas vatsarmoot, araqit sheileba vatsarmoot, titon kampetis imaze tsarmoebashi sheileba gaboiqenot. Akedan გამომდინარე თუ ჭარბი პროდუქცია იქნება, ამას ყველაფერში გამოვიყენებ და სწრაფად შეიძლება იყოს ანაზღაურებადი იყოს. Shalva Tsertsvadzem საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა არაერთხელ მიიღო. Მას საკუთარი პროგრამა ჰქონდა შედგენილი, სადაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ მეფუტკრეობას შეეხებოდა. Იგი აქტიურად ცდილობდა წინა ხელისუფლებისთვის მიეწვდინა ხმა, რათა მეფუტკრეობის განვითარებისთვის შესაბამისი პროექტები შეემუშავებინათ. Თუმცა, როგორც ის აცხადებს, ხელისუფლების მხრიდან რეაგირება არ ახლდარა. Როგორც აღნიშნე, მეფუტკრეობა დიდი ხანია მივდევ და ძალიან ბევრი ლიტერატურა მაქვს, აგერ მეფუტკრეობის ენციკლოპედიაც არის, რომელიც ყველანაირი დავადება იქნება, მოვლის საკითხები იქნება თუ რა, ყველაფერი კარგად არის აღწერილი. Აქედან გამომდინარე, გარკვეული ცოდნა გამაჩნია, თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ ეს დარგი განვითარდეს. Პირბადის გარეშე ფუტკართან მუშაობა არ შეიძლება. Tsertsvadze მოსახლეობას მოუწოდებს მეფუტკრეობას მიჰყონ ხელი, რათა მათი ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. Აქვე იმასაც დასცენს, რომ მეფუტკრეობის განვითარებაში ხელისუფლებამ დიდი წვლილი უნდა შეიტანოს. Ეს დარგი საერთოდ კარგი მომგებიანი დარგიც არის და სასარგებლოც არის ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის. Ара ხომგეუნებით, თვითონ გარკვეულწილად სახელმწიფო უნდა შეუწყოს ხელი მეფუტკრეებს. Ის საკანონმდებლო სისტემასთან დაკავშირებით უნდა შეიცვალოს ის კანონმდებლობა, რომ გარკვეულწილად განვითარდეს ეს დარგი. Ახლა იმედი აქვს, რომ ჩვენს რეპორტაჟს ხელისუფლების წარმომადგენლები ნახავენ და მის რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი არ გამორიცხავს, რომ არჩევნებზე მოსახლეობას საკუთარი კანდიდატურა ისევ შესთავაზოს.